ერთმანეთი მართლმადიდებელი არის ის ადამიანი, ვისაც ერთ ლოყაში რომ გააცხა, მეორეს მოგიშურებს. ხო და გადავედი აგერ ჩვენთან უბაში ეკლესია, ამომორჩიე ახალგაზრდა მამაო, რომელიც ქადაგებს მართლმადიდებლობას და შევამოწმე. შევამოწმე თუ იყო ის ჭეშმარიტი მართლმადიდებელი და შევამოწმე მარცხენა ლოყაში გარყმით. და როდესაც მეგონა რომ მარჯვენას მომიშვედა, აი ნახეთ რას დამამგვანეს, იქ კიდე რამოდენიმე მიეხმარა. აი ესე ვამხილე მე ცრუ მამაოები. თქვენც გიჩეთ, როდესაც შია ჩეჩევის პროცესში იქნებით, რომელ მამაოს ჩააბაროთ აღსარება და მოგეხსნება და აღსარება არის წმინდა და წმინდა, შეარჩიოთ მამაოები აი ამ მეთოდით. გაუქანოთ ერთ-ერთ ლოყაში, თუ შემოგიშვირათ მეორე ლოყაში, ის არის ნამდვილი ჭეშმარიტი მართლმადიდებელი მამა. არ გავულაწუნო, ხელ შემოგიბრუნებს. კარგია. დახერთ ემასა. არი ხალამო. გომგითარე, ხელ შემოგიბრუნებს ერთი. გაუკეთ ახალს, სიგეთეა. მოხოე, მოწენებ არა.